მოგესალმებით მეგობრებო. როგორც ყოველთვის, როცა მოვიცლი ხოლმე თქვენთან ვარ და ეხლა ძალიან საინტერესო ერთ-ერთი ჩემი საყვარელი მეგობრის პოსტი წავიკითხე რა და მინდა რომ თქვენს გაგიზიაროთ. Ეს კუკუ არის ფსიქოლოგი და ძალიან საყვარელი ფსიქოლოგია სხვათა შორის თუ ფსიქოლოგი გჭირდებათ, გირჩევთ, მიხვიდეთ მასთან. Იგი ამბობს, რომ ადამიანის დანაშაული კულტურის მიხედვით, ხომ, არის სექსის სურვილი, რომ რაღაც სურს და არ არის აპათიაში, აგრესია, საკუთარი თავის სიყვარული, ბავშვობა, შეცდომები, ემოციები, სისულელე, ფსიქოლოგიური საკითხების ქონა, განსხვავებული გარეგნობა, აზრები, ჩაცმა, ორიენტაცია და ასე შემდეგ. Მოკლედ, რაიმე განსხვავება, ინსტინქტების ქონა, ბრაზის ქონა, გულწრფელობა და გავაგრძელოთ ეს ყველაფერი დღეს გავრცელებული კულტურული ნორმების მიხედვით საზიზღრობა, უსარგებლოა, არასაჭიროა და მდარე. Განვითარებელი ადამიანის თვისებებია. განუვითარებელი ადამიანის თვისებებია, ხო? ხოლო რაც წარმოსახვითი მაღალი ადამიანი უკვე აღარცა ადამიანი, არამედ მკვდარი რობოტია. Შემდეგ კი ეს ყველა ბუნებრივი და კეთილი თვისება მათთან ასეთი უვიჯი დამოკიდებულებების გამო ხედავ რა ხდება. Მართლა იძენს დემონურ სახეს და დამნაშავე ისევ ინდივიდია. Მოკლედ მეგობრებო, მოდი ამაზე ვისაუბროთ, ეხლა ძალიან საინტერესო რაღაც. რაღაც გააჟღერა ტასომ. ერთი სიტყვით, ჩვენ დღევანდელ დღეობაში ვხვდებით მართლაც ძალიან ასეთ დამოკიდებულებას, ჯერ კიდევ ასეთ დამოკიდებულებას სოციალურ სფეროებში, ჩვენ კულტურულ საკითხებში, ძირითადად იმასაკის ხალხში, ვინც გადაჭარბა 40 წელს და ძირითადად 40 წელს. აი ესეთი დამოკიდებულება აქვთ. Მოდი ცოტა გავზარდოთ ასაკი, კაი 50 წელს, იმიტომ ძირითადად აი ამასაკის ხალხს აქვს ესეთი დამოკიდებულება, რომ ესე იგი დაუშვებელია სექსის სურვილი, რომ რაღაც სურს და არ არის აპათიაში, აგრესია, გამარჯვებათია, საკუთარ თავის სიყვარული, ბავშვობა. აი ეს ყველაფერი, მეგობრებო, რაც ჩამოთვლილია აქ 10 რამ, ხომ? რა თქმა უნდა, მათთვის 100 არის დაწერილი და ნასწავლი აქვთ, ასე რომ ეს ყველაფერი არის ძალიან ცუდი. Da, ახლა მეორე მხრივ რო შევხედოთ ამ საკითხს, არსებობს ესე იგი რელიგიაში, ჩვენ ვიცით რელიგია რასაც ასწავლის იმას, რომ ქრისტემ რაც დაგვიბარა, ხო? წესით ესე უნდა იყოს, მაგრამ სინამდვილეში ქრისტემ რაც დაგვიბარა, იმას ხას უსვავენ, საერთოდ არ აქცევენ ყურადღებას და რაც თვითონ სურთ, იმას ამატებენ ქრისტეს სიტყვებს და ასე რომ ამბობენ, რომ პრინციპში სექსის სურვილი არის ესე იგი ცოდვა, ხო, აცდენილია გზას. არის მეორე. მოდი პირველ საკითხზე ვისაუბროთ ახლა ჯერ. არის მეორე გზა, როდესაც ქრისტე არ განიკითხავს მრუშ ქალბატონს, ხო? ნახეთ, მართალია ქრისტე გაძლევს იმ გზას, შენ გთავაზობს გზას, რომელიც შეგიძლია აირჩიო. აი მაგალითად, სურვილი, რომელიც შენ გიჩნდება რაღაცა ცოდვაში, ვითომ და ცოდვაში ხარ, აგორი კულტურული კრიტერიუმებით რომ ვიმსჯელოთ, შენ ესე იგი, რადგან სექსის სურვილი გაქვს, ხარ ცოდვაში. მაგრამ სინამდვილეში ეს არ არის ესე, მეგობრებო. ნახეთ, როდესაც შენ გეუბნება იესო ქრისტე, რომ თუ კი შენ შეგიძლია ერში დარჩენა, უნდა დარჩე ერში. Და თუ კი შენ გსურს ბერად წასვლა, მაშინ წადი ბერად. Და თუ არ შეგიძლია ერში დარჩენა, მაშინ წადი ბერად. Ანუ ჩვენ ვიცით, რომ ბერების საკითხი არის სწორედ აი ამ სურვილების, თითქმის ყველა სურვილის, რაც აქ 10 საკითხი რაც არის ჩამოთვლილი, ამათი
დათრკუნვა არა, დათრკუნვა არასწორი სიტყვა არის. ამათი სადავეების ხელში აღება. როდესაც მე დავით გარეჯაში ვიყავი, ასეთი რაღაცა ორი ლომი ახაც ზულ ორი ძუკი არა და რა ქვია მეორეს ხვადი ლომი ახატია შესასვლელ კარს და გიდმა იქ თვითონ ესეთი რაღაცა ამიხსნა, რომ ესე იგი ეს იმის ნიშანი იყო, რომ აქ მოსულ ბერებს, ანუ დაბმული ლომების სურათი იმას ნიშნავს, რომ მათი ვნებები იყო დაბმული. ანუ მათ შეეძლო თავისი ვნებების კონტროლი. აი მაგალითად, თუ თქვათ, მოვიდოდა ქალი და ისინი იხილავდნენ ქალს, ანუ ბერები, რომლებიც ძირითადად ბერები იყვნენ იქ, მათში არ აღიძვრებოდა ის სურვილი, რომ მათ ქონოდათ ხორციელი კავშირი მათთან. საქმე რა შეეცით, მეგობრებო, რომ ამ და ანუ ამ თვისებას, ხორციელი სურვილის თვისებას, ხო, ერთ-ერთ სასულიერო წერილში ვკითხულობთ, რომ ეს არის გნოსტიკურ სახარებაში ვკითხულობთ, რომ ეს არის გვამის წადილი. ანუ გვამი თვითონ, რაც ჩვენ რასაც ვატარებთ, ხო, რაშიც ვზივართ, ჩვენი სული რაშიც ზის, მოდი ეს წავშალოთ, ან გადავივით ცოტა იქით, გადავწევთ ორი მიშლის ხელს. ანუ ესე იგი, ჩვენი სული რასაც რაშიც ზის და რასაც ატარებს, რითიც ძირითადად ევა იყო შეპყრობილი, ანუ ევას დაცემა იქიდან გამომდინარეობს, რომ ვაშლი კი არ ჭამა მან მართლაც, ის დაიპყრო ვნებამ. და რაც უფრო ვნება იპყრობდა, ევა ხდებოდა მის წინააღმდეგ უსუსური, ანუ ვერ იმორჩილებდა. ეს იყო, აი წარმოიდგინეთ, რომ კორონა ვირუსი შეგეყარათ და კორონა ვირუსმა ისე დაგაავადყოფათ, რომ ვეღარ ჯანმრთელებით, ხო? დაახლოებით ამგვარი რაღაც, ეხლა არ გამიგოთ ისე, რომ მე ძალიან განვიკითხავ იმ ხალხს, ვინც ხორციელად არის დაინტერესებული. ეხლა უბრალოდ მინდა რომ გაიგოთ ის, რომ არსებობს გზა, რომელიც ანუ ეს არის, როგორ გითხრათ რა, არსებობს სხვადასხვა გზები და ადამიანი ირჩევენ ამ სხვადასხვა გზებს რა. და ერთ-ერთი გზა მინდა ეხლა გითხრათ იმისა, თუ რას გვიყვება წმინდა წერილები ამის შესახებ, თუ რა არის ხორციელი წადილი, ხო? ეხლა ხორციელი წადილი ის, რომ თქვათ ქრისტე რასაც ამბობს, რომ შენ არ ხარ დამნაშავე რა, რომ თუ კი შენ ერში ხარ, შენ ეს წადილი გექნება და აუცილებელიც არის იმისათვის, რომ შენ შეასრულო შენი მოვალეობა. მაგრამ არის მეორე გზა. მეორე გზა არის უკვე იმის გზა, რომ შენ შეგიძლია აი ეს ხორციელი ვნება, გვამის წადილი დაძლიო და უფრო მაღალ საფეხურზე ახვიდე, რაც ჰქონდათ ძირითადად ანგელოზებს, რომელიც იყვნენ დედამიწაზე, აქ მოვლენილის 200 ანგელოზი, რომელიც ადამიანების სამეთვალყურეოდ იყვნენ დანიშნული, ხომ? მათ არევალებოდათ ეს და აკრძალული ჰქონდათ აი ამ გვამისებრი, ამ ხორციელი სურვილის წადილის დონეზე დასვლა, ხომ? თუმცა არის ეს ჩვენს ისტორიაში, ენოქი ამას გვიღწერს, რომ ისინი მართლაც დაეცნენ აი ამ ხორციელი წადილმა, ხო, წადილის გამო, თვალის ხიბლის გამო, იმის რომ მოეწონათ ეს ასულები, ხორციელი წადილის გამო, რომ მათთან გაუჩნდათ ეს შეგრძნება, რომ სურდათ, ხომ? დაეცნენ. და აი ეს მომენტი, როდესაც შენ თუ გადაწყვიტავ, ხო, არც ერთია და არც მეორე დამნაშავე მეგობრებო, და ნუ გავიკითხავთ ისე, რომ ის ადამიანები, რომლებიც აი ამ სექსუალური სურვილის დაძლევას ცდილობენ, არიან მცდარნი, არ არიან მცდარნი, ისინი უბრალოდ ირჩევენ გზას, თუ კი ისინი არიან გაცნობიერებულად ამ გზაზე და არა ისე, როგორც ძირითადად საზოგადოებაშია, აი სექსი საში ცოდვა, აუ და მერე განკითხვები მიდის და იქ მიდის, აი ის იმასთან დაწვა, ის იმასთან. მეგობრებო, მინდა გითხრათ რა, რომელი ადამიანის გაცნობიერებულად ირჩევს ერთ გზას, ხო? დარწმუნებული ვარ ამ ჭრილში 113 თანხმება, გაცნობიერებულად თუ ირჩევ შენ იმ გზას, რომ
უკვე სხვა ეტაპზე გადახვიდე და შენი ვნებები აბსოლუტურად ყველა ეს 10 ვნება რაც ჩამოთვლილია ვნება ეხლა ნეგატიურად ნუ გაიგებთ ამას რა ვნება არის ის რაც თქვა შეიძლება შემოვიდეს შენში და მისი დაძლევა მოგიწიოს ხო აი ეს არის ვნება ეს არ არის ნეგატიურ ჭრილში განხილული და არც არასდროს არ უნდა გავმიხილოთ რაღაცა მინუსი ნეგატიურ ჭრილში ისე რომ ეს აივსო ტაბუ აქვს ადებული და მორჩა ყველაფერზე უნდა შეგვეძლო საუბარი და ეს არის ერთ-ერთი გზა იმისა რომ ადამიანებმა გაცნობიერებულად აირჩიონ თავიანთი გზა თავიანთი იდეოლოგიები ჩამოაყალიბონ თავიანთ თვითონ თავისი პიროვნებისთვის და გაიცნონ ჭეშმარიტება იმ მხრივ რომ რა არის მართალი და რა არის არასწორი ადამიანი რომელიც არის მოსული იმისათვის რომ გამოსცადოს თუნდაც ეს ხორციელი ვნება თუნდაც ეს სხვანაირად ყოფნა ყურადღების მიქცევა ისე რომ სხვანაირი უნდა იყოს სხვანაირად უნდა ჩაიჩეს სხვანაირი თმები უნდა რომ გაიკეთოს ფრიზურა პიჩოს გამ ქართულად რა ქვია ხო თმის ვარცხნილობა სხვანაირად დაიხატოს ტატუები თუ რაღაც აი ეს ყურადღების მიპყრობა რომ სურს მას ეს მისი სულის მოთხოვნილებაა გამოცდილების მოთხოვნილებაა და მე მინდა გითხრათ რომ ასეთი ადამიანები ხშირად განიცდიან ტრანსფორმაციას სხვადასხვა თავისი ცხოვრებისეულ ეტაპზე და ამიტომ შენ თუ ამ ჭრილში ხედავ ამ ეტაპზე იმ ადამიანს არ უნდა განიკითხო იმიტომ რომ ის სხვა ეტაპი ანუ სხვა თავისი ცხოვრებისეულ სხვა ეტაპზე შეიძლება სულ შეიცვალოს აბსოლუტურად შეიცვალოს და გახდეს ისეთი როგორი შენ გინდა შენს წარმოდგენაში რომ ის ადამიანი იყოს თუმცა ჩვენ იმას უნდა მივეჩვიოთ რომ სხვა ადამიანებზე არ უნდა გავიშიროთ თითი და არ უნდა მოვინდომოთ სხვა ადამიანების შეცვლა არამედ თუ რამე შეცვლა გსურს ისევ და ისევ შევცვალოთ ჩვენი თავი რატომ იცით ამითი ადამიანებს და სამყაროს ვაძლევთ თავისუფლების თავისუფალ არჩევნის უფლებას. ყველა ადამიანს ვუტოვებთ იმის გზას, რომ აირჩიოს საკუთარი ნებით, როგორც უფალი აკეთებს ამას, ჩვენ გვაძლევს ყველაფრის ნებას, იმის ნებასაც გვაძლევს, რომ ბავშვებიც ვკლათ, ომებიც ვაწარმოოთ, ყველაფრის ნებას გვაძლევს, როგორც ჩანს, ხო, ფაქტი სახეზია ეს დღესდღეობით სამყაროს რო შევხედოთ, ღმერთი ჩვენ ყველაფრის ნებას გვაძლევს, მაგრამ არა უფლებას. ჩვენ გვაძლევს ყველაფრის ნებას. ეს იმას ნიშნავს, რომ შენ შეგიძლია გამოსცადო ის, რაც გსურს. მაგრამ თუ კი შენ აი ამ გამოსცების ნიადაგზე ისევ და ისევ ღმერთთან წარსდგები, ხო? აქ უკვე იქ რა მოგიკითხება ღმერთმა იცის რა, მაგრამ შენ თუ შენამდე თუ მოვიდა ესა თუ ის სიტყვა, აზრი, მაშინ შენ შეგიძლია გაიგო და გააკეთო არჩევანი. აი მაგალითად შენამდე მოვიდა აზრი, ორი აზრი, ხო? ხორციელი ვნება არის ცოდვა, ხორციელი ვნება არ არის ცოდვა. შენ ხარ აქ პიროვნება, რომელიც ირჩევ გზას და ამბობ, მე თვითონ ვწყვიტავ რა არის კარგი და რა არის ცუდი. და სწორედ შენი გამოცდილების ნიადაგზე აგროვებ იმ გამოცდილებას თუ რა არის ჭეშმარიტება და ამბობ მე გამოვცადე ესეც და გამოვცადე ესეც და ჭეშმარიტია ის რაც მე ავირჩიე ვთქვათ მაგალითად მე ვნახე რომ ჭეშმარიტება არის იმაში ჩემთვის ანუ ნებისმიერ ადამიანისთვის თავისი პოზიციიდან გამომდინარე ყველა ადამიანისთვის თავისი პოზიციიდან გამომდინარე არის მისი ჭეშმარიტება რასაც ის აირჩევს მაგალითად ჭეშმარიტება არის ის რომ მე კონტროლის ქვეშ მოვაქციო ჩემი თავი. მაგალითად, როდესაც მინდა მოწევა, კი არ მითხრას ჩემმა სხეულმა რა უნდა გავაკეთო, არამედ მე უნდა ვუთხრა ჩემს სხეულს რა უნდა გავაკეთო და რა არა. ანუ მე მქონდეს ხელისუფლება და ძალაუფლება ჩემს სხეულზე და არა ჩემს სხეულს ჩემზე. აქ ორი რამე არსებობს, მეგობრებო. არსებობს გვამის მდგომარეობა, გვამის ანუ ნახეთ, მატერიული მდგომარეობა, მატერიაში გადასული მდგომარეობა, არსებობს სულიერი მენტალური მდგომარეობა ადამიანის არსში და არსებობს, რა თქმა უნდა, კიდევ სხვა ასტრალური მდგომარეობა. ესე იგი, თუ კი შენ
მენტალურსა და ასტრალურს გაერთიანებდა ხორციელსაც, რა თქმა უნდა, ანუ ფიზიკურსაც მათ შეუთანხმებ, მაშინ შენ ხარ არაჩვეულებრივ მდგომარეობაში, იმიტომ რომ შენ აბსოლუტურად სამივე თვისებას, რაც მოგეცა, უძებნი შეთანხმებას. Ხო, რაც იყო ადრე, ქონდა ეს ადამიანებს. მენტალური შრე, რომელიც ადამიანებს გვქონდა, ეს წაგვერთვა და ახლა ისევ იხსნება ეს დრო, რომ შემოდის ჩვენთან მენტალური შრე და ჩვენში იღვიძებს მენტალური თვისებები. როდესაც ჩვენ მაგალითად გადავწყვიტავთ, რომ ჩემთვის არის მნიშვნელოვანი, რომ მე ავიდე აი ამ ეტაპზე, რომ უკვე ჩემი სხეული მქონდეს მართული, ანუ მე ვმართავდე ჩემ სხეულს, აბსოლუტურად ვმართავდე ჩემ სხეულს და ყველა ის ვნება, რაც ჩემში შემოვა, ზოგან ამას აღმოსავლურ ერთ-ერთ პრაქტიკაში ეძახიან სანკარებს. თუ კი შენი სანკარები შენ მფლობელობაშია, ხომ? ანუ შენ მართავ მათ და არა ისინი გმართავენ შენ, აქ უკვე შენ იჭერ ხელში სკიპტრას, ხომ? ეს ჩვენ ნახეთ როგორ რაღაცა, ძალიან ბევრმა არც იცის სკიპტრის მნიშვნელობა, რას ნიშნავს სკიპტრა. ეს არ არის, რომ სკიპტრა დაგაჭერინო ხელში და შენ დადიოდე ამ სკიპტრით და უკვე ყველაფერზე ძალაუფლება ქონდეს. არა. შენ სკიპტრას გაძლევენ ხელში, მე მაქვს აქ საუბარი მაგიურ სამყაროზე, მეგობრებო, მაგიაში რას ნიშნავს სკიპტრა. შენ როდესაც სკიპტრას იჭერ ხელში და შეიძენ ამ თვისებას, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ ყველა შენ სანკარზე გაქვს ხელი. ძალაუფლება. ანუ შენ ხარ ხელისუფალი უკვე და სანკარი რას ნიშნავს? სანკარი არის ის, აი სწორედ ის ვნებები, ის აზრები, რაც შემოდიან შენში, რომ აი ახლა ეს გჭირდება შენ, აი ეს უნდა გააკეთო, აი იქ უნდა წახვიდე, იმას უნდა ელაპარაკო, ის უნდა გააკეთო, ის უნდა ჭამო, ახლა იმასთან უნდა ქონდეს სექსი და ესენი ყველაფერი არის, მეგობრებო, არსებები არიან, რომლებიც გაწუხებენ, გინდა არ გინდა, ისინი შემოდიან შენში და გაწუხებენ და თითქოს გმართავენ, მაგრამ საქმე მაშინ არის, რომ შენ მართავ მათ, თუ ის გმართავს შენ. აი ამ ჭრილში თუ მიუდგებით ჩვენ ამ საკითხს, რომ სექსის სურვილი, რომ რაღაც სურდა არ არის აპათიაში, აგრესია, საკუთარი თავის სიყვარული, ბავშვობა, შეცდომები, ემოციები და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი უკვე იძენს სხვა მნიშვნელობას ჩვენთვის. და ეს არ არის ის, რომ პატარა ბავშვით დავიწყოთ, რომ მე ესეთი მინდა ვიყო, მე მინდა ვიყო ახლა ვიტირო და ვიყვირო და გავაგებინო ყველას, რომ მე ახლა მინდა ნამცხვარი, ხო? ეგრე არ არის, მეგობრებო. შენ თუ გინდა მაღალ საფეხურზე ახვიდე, ნუ მაღალ საფეხურზე ახლა ზოგიერთისთვის შეიძლება არც იყოს, ნუ რაღაც სხვა საფეხურზე ახვიდე, მოდი ესე ვთქვათ, მაშინ შენ უნდა შეძლო აი ამ ყველაფრის, რაც აქ არის ჩამოთვლილი, ამ ყველაფრის ფლობა. ფლობა რას ნიშნავს? შენ თუ არ იცი ეს რას ნიშნავს, მაშინ ვერ ფლობ. ანუ ნახე როგორ იქნება ადამიანი, ანუ მინ თუ არ არსებობს მთვარე, ხო, მზემ არ იცის რა ძალა აქვს მას. თუ არ არსებობს მზემ, მთვარემ არ იცის რა ძალა აქვს მას. იმიტომ რომ ისინი ერთმანეთის ანუ ერთმანეთ თან ურთიერთობის შედეგად იგებენ თავის თავს, ვინ არიან და რა არიან, ხო? ნახეთ, თუ არ იცი, გამოცდილი არ გაქვს შენ რა არის ტკბილეული. ბავშვებზე ავიღოთ. კამფეთი თუ არ იცი, გამოცდილი არ გაქვს შენ, არ იცი რას ნიშნავს მისი დამარცხება. მისი სურვილის დამარცხება არ იცი რას ნიშნავს, ხო? ანუ თუ ბავშვს კამფეთს არ მისცევ ცხოვრებაში, ის ვერ გაიგებს თუ რა კარგი რამე არის, თქვათ, რა გემრიელი არის კამფეთი. და კამფეთის გარეშე რა ცუდია მაგალითად ზოგიერთი ბავშვისთვის ცხოვრება. ხომ იმიხვდით, რასაც ვამბობ რა? შენ თუ არ იცი აი ეს 10-ივე ვნება, რაც არის ჩამოთვლილი, ხო? შენ ვერ გაიგებ მათზე ძალაუფლების ქონა რა არის. ხომ? ამიტომ შენ თუ იცი, ესე იგი გასინჯულის გაქეს. ხდებით? და როგორ გითხრათ ახლა რა არის, იცი, აი ამ ბოლო დროს ესეთი თემა არის ჩემთან, რა
ჩემს ეტაპზე, რომ კითხვა ისმის, იყო თუ არა, მაგალითად, იყო თუ არა, ქონდა თუ არა ეს განცდები ქრისტეს. Მაგალითად, ან ქრისტეს დედას, ღვთისმშობელს. Როგორ გითხრათ, განწმენდილი ადამიანი არის ის ადამიანი, რომელმაც განიწმინა თავისი თავი. Ის კი არა, რომ არა აქვს ეს ნებები, ის რომელსაც აქვს ეს ნებები და უბრალოდ განწმენს ამას ამისგან თავის თავს. Თქვენი აზრით, აი მე მაინტერესებს თქვენი აზრით რა, ქონდა თუ არა ეს განცდები, ამაზე არ არის საუბარი სახარებაში, ეს განცდები და ამ განსაცდელის წინაშე იდგა თუ არა ჩვენი ეგრეთ წოდებული უფალი იესო ქრისტე. Ან დედამისი მარიამი. Იმიტომ რომ არის ესე იგი გაჟღერდა ესეთი რაღაც, რომ ზოგან ზოგ წყაროში არის მარიამი იოსების ცოლი და ზოგ წყაროში არის მარიამი უცოდველი ქალწული, რომელსაც არ უნახია ვთქვათ კაცი, ხო? Ai მე ეს ფენომენი ძალიან მაინტერესებს, ჯერ ვერ გავიგე რას ნიშნავს ის, რომ ეხლა ზუსტად წავიკითხე გუშინ სახარებაში წერია, რომ ქალი რომელიც მიდის, ბებია ქალი რომელიც მიდის და დაინახავს რომ ღვთისმშობელმა ბავში გააჩინა, ამბობს ესეთ სიტყვებს, რომ მე პირველად ვნახეო ასეთი რამო, რომ მშობიარობაო ფიზიოლოგიური შობიარობის გარეშეო. Ანუ გამოდის რომ თუ კი იესო ქრისტე გაჩნდა, იქ ისეთი რაღაც მოხდა, რომ ფიზიოლოგიურად ის კი არ გამოვიდა დედის საშოდან, არამედ სხვა რაღაცა მოხდა იქ კიდე რა. Da, ეს მაინტერესებს თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით. Ეხა ისეთი ადამიანები მისმენთ, თქვენ ხართ ამ საკითხში ჩახედული და მეც მინდა რომ გამიზიაროთ, რომ რას ნიშნავს ეს, რომ ვთქვათ, როდესაც იოსები ეძებს ბებია ქალს და მიიყვანს მარიამთან, მარიამს უკვე ნამშობიარები აქვს, ეს ბებია ქალი რო გასინჯავს, ვთქვათ, რომ როგორი მშობიარეო, ხო? ფიზიოლოგიურად არა გაქვს ნამშობიარებიო და სასწაულებრივი რაღაც მოხდაო და ეს არის მეფეო და იქ რაღაცე საუბრები მინდის, რომ კიდე სხვას მოიყვანს, ისიც გაგიჟდება. გადაირევა რომ ესეთი რაღაც პირველად ნახეო, ჩვენი უფალი დაიბადაო და ასეთი რაღაცეები საუბრები არის და მაინტერესებს რა უბრალოდ რა, ცხოვრებაში არ ყოფილა ესეთი შემთხვევა, აი ამ ალბათ ამ მარიამის შემდეგ, რომ ფიზიოლოგიური მშობიარობის გარეშე ადამიანს, ახლა საკეისროზე არ მაქვს საუბარი, ადამიანს გაეჩინა შვილი. Შეიძლება საკეისრო გაუკეთეს მარიამს, არ ვიცი, ჩამოვიდნენ უცხო პლანეტელები, ანგელოზები და საკეისრო გაუკეთეს, არ ვიცი რა მოხდა, მოკლედ ძალიან მაინტერესებს. ხო და რა ვიცი, მე მაინტერესებს, მე ძალიან გულწრფელი ვარ ამ საკითხში, რომ მაინტერესებს და მინდა გავიგო, რაც გაინტერესებს იმას ყოველთვის იგებდა. თქვენ რას იტყვით ამასთან დაკავშირებით? მოკლედ ამაზე იყო საუბარი. ანუ მოდი კიდევ ერთხელ დავკონკრეტდეთ. არსებობს იდეოლოგიები და აი ამ იდეოლოგიების მიხედვით ზოგი ადამიანი ირჩევს იმ გზას, რომ ეს სექსუალური მოთხოვნილება თავისი ნებით მარწუხებში მოაქციოს და არსებობს მოსაზრება, რომ ადამიანებს აქვს ძალიან დიდი მოთხოვნილება აი ამ სექსუალური ძალის, ანუ სექსუალური მოთხოვნილება და მათ არ შეუძლიათ და არ ძალოთ ამის დათრგუნვა, რაც ძირითადად ქონდა ევას. Ну, ყოველ შემთხვევაში აი ამის მეშვეობით, როგორც ევასთან დაკავშირებით, მე როგორც აღვიქვი, ეს იყო პირველი ვირუსი, ვნება იყო პირველი ვირუსი, რაც შეეყარა ადამიანს და რამაც გამოიყვანა შემდეგ სასუფევლიდან ადამიც და ევაც. Შემდეგ ადამი ისევ შევიდა სამოთხეში იმის მიხედვით, რომ ქრისტე მის შეიყვანა ისევ სამოთხეში, მაგრამ ევაზე არ არის საუბარი. მაშ რა არის, ანუ საწავი და ევა, ხო? ერთ-ერთი კითხვის დასმის შედეგად, როდესაც მე დავში კითხვა, სად არის ევა, ხო? რას აკეთებს ევა? საწავი და სად გაქრა?
გამეცა ასეთი პასუხი, რომ ევა აღარ არის, ევა შეჭამეს. ეხლა შეიძლება თქვენ იგულისხმოთ, რას ნიშნავს შეჭამეს. ევას მხოლოდ ფიტულიღა არის დარჩენილი, მეგობრებო. Ai virusi romelis qvela pers amochams am adamianisgan da misi suli printsipshi ukve imdenat aris danatsevrebuli rom gadanatsilebuli absoluturat imdena imden datsemul mdgomareobaze rom is tavisos vegar agdgens anu vegar shedis vegar zaluts misi shesla mas tavis tavis agdgena da shesla sasutevelshi Rame tu mas ჯერ კიდევ ველოდებიან სასუფეველში ევას აღდგენას. ევამ უნდა აღიდგინოს თავისი თავი. ეხლა ვისაც გაინტერესებთ ეს თემა, თუ რას ნიშნავს ევას აღდგენა და როგორ უნდა გააკეთოს ევამ აღდგენა, ეს ჩემი მოსაზრებებია, მეგობრებო, ეს არ არის ის, რომ თქვა ვიღაცა სადღაც წავიკითხე და აი ესე ვფიქრობენ. Ara, ეს არის აბსოლუტურად ჩემი დაკვირვების ნიადაგზე და ჩემი და სამყაროს მიერ საუბრის შედეგად აღმოცენებული იდეოლოგიები და აზრები და ფილოსოფია და ასე შემდეგ რა, არაც კიდე ის და არ ვიცი. ევა, რომელიც შეჭამა ვირუსმა, მთლიანად გამოჭამა ვირუსმა და რომელმაც თავის იმდენად უსუსური არის ევა, აი ამ ვირუსის წინააღმდეგ რომ ადამიანს ვერ შველის. Ერთი წუთითი აი ხავე წავიკითხავ დამთავრებას, რომ თუ კი ვერ მოახერხებს ევა თავის აღდგენას ფერფლიდან, მაშინ ჩვენ კაცობრიობა ვიქნებით აი იმ მდგომარეობაში, რაშიც ვართ ეხლა დღესდღეობით. იმიტომ არის ქალი ყოველთვის დაჩაგრული აი ამ სამყაროში რა. ქალი ყოველთვის იყო დაჩაგრული, იმიტომ რომ ევა ჯერ კიდევ არის ფიტული. Ევამ უნდა აღიდგინოს ფერფლიდან თავისი თავი. ეს არ ნიშნავს იმას, რომ გადაახტეს კაცს. Არა, ევამ უნდა თავისი თავი, თავისი ძალა თავის თავში იპოვოს. ეს არის ყველაზე დიდი, ეს არის მნიშვნელოვანი დღევანდელ და საკაცობრიო ისტორიაში, რომ ევამ უნდა იპოვოს თავისი თავი. ჩემი აზრით, სულიწმინდა როგორც ახარა მარიამს, რომ ის შობდა უფალს, ასევე სულიწმინდის ძალით მოხდა იესოს დაბადება. ხო, აი ეს ჯერჯერობით ჩემთვისაც საიდუმლოა, რომ აი რანაირად და როგორ მოხდა უფალ იესო ქრისტეს დაბადება, აი როგორ მოხდა. ჩვენ ვიცით, რომ როდესაც ევა გამოვა 6-დან, ღმერთი მას ესეთ სიტყვებს ეუბნება, რომ შენ ამიერიდან შენ შობთ კივილებით. ეს იმას ნიშნავს, რომ ხო არ ნიშნავს ეს იმას, რომ თუ კი მარიამა ღვთისმშობელმა, ანუ იესო ქრისტეს დედა მარიამმა ფიზიოლოგიური მშობიარობის ანუ გამორიცხვით დაბადა ქრისტე, მას არ შეეხო ეს წყევლა, რომელიც ღმერთმა უთხრა ევას და დაწყევლა, ნუ ამას თუ წყევლა ქვია, არ ვიცი, უთხრა, გააფრთხილა, რომ შენ ამიერიდან შობთ კივილებით. ხომ არ ნიშნავს ეგ მაგას, რომ ღვთისმშობელ მარიამს ეს არ შეეხო, ის, რაც ვთქვათ, ევას დაევალა. ნახე, დაევალა. მარიამი ევას კვლავგებითობა მგონია. საინტერესოა. ანუ მაშინ თუ ევას კვლავგებითობა გონია მარიამი, მაშინ ევაც უნდა იყოს 6-ში უკვე შესული. მაგრამ რადგან მე პასუხი გამეცა ის, რომ ევა აღარ არის, ანუ ევა არის შეჭმული ძირითადად, გამოჭმული, და თუ კი ის ფერფლიდან უნდა აღსდგეს, მაშინ ვინ იყო მარიამი? მარიამი ევა იყო, ვითო? არ იქნებოდა მარიამი ევა, იმიტომ რომ ნახე, თია ნახე, აქ კიდევ ერთი რაღაცაა. ადამი და ევა იყვნენ ჯოჯოხეთში დატყვევებული სულები, რომელიც იხსნა ქრისტემ.
ადამი ადამზია საუბარი, რომ ადამი იხსნა ქრისტემ და შეიყვანა ისევ სასუფეველში თავისი მართალი შვილებით. Არა ყველა შვილით, არამედ მხოლოდ მართალი შვილებით. Da, amitom ვერ დავეთანხმები რომ მარიამი იყო ევა, იმიტომ რომ თუ ევა არ იქნებოდა დატყვევებული ჯერ კიდევ ჯოჯოხეთის მიერ, მაშინ ქრისტე არ დაიბადებოდა. Ანუ ქრისტეს უნდა ეხსნა ევა. Ანუ ევა ვერ გააჩენდა ქრისტეს. Ხო, ამიტომ არ იქნებოდა ევა მარიამი. Მარიამი კიდე სხვა აი სხვა რაღაცა არის რა. სხვა ენერგია შემოდის სამყაროში, სხვა ენერგია არის. Გარდა იმ დაცემული ევასი, დაცემული ლილიტის, ლილიტი კიდე არის ესეთი პიროვნება, რომელმაც უბრალოდ არც დაეცა და არც სხვას ათქმევინა რა, თავისი გზით წავიდა რა, ესე რომ ვთქვათ, მგელი გახდა მაგიური სამყაროს წრეში, მგელი გახდა, თავისთავად მგელი გახდა, მარტო ხელა მგელი, რომელიც ლილიტ, ნუ ლილიტი იცით თქვენ ვინც არის, ალბათ ადამის პირველი მეორე ნახევარი თუ ცოლი თუ როგორც არის მოხსენიებული, რომელმაც გადაწყვიტა რომ გახოლოდა თავის ცნობიერებას, ან თავის მეცნიერებას, თვითონ რასაც შეიმეცნებდა, ის იქნებოდა სიმართლე და არა ის, რასაც ღმერთი ეთყოდა მას, ან ადამი ეთყოდა მას. Ანუ მან სრულყოფილი გახადა თავისი თავი, გამოყო აბსოლუტურად იმ სისტემიდან, რაც იყო ღმერთისა და ადამის სისტემა და წავიდა თავის გზაზე. Da, ის არის ერთ-ერთი ითვლება, როგორც ერთ-ერთი მაცდურ ძალად, ამდენ ქალ არ დედრ მაცდურ ძალად ამ დედამიწაზე. Da, ევა იყო იმ შემთხვევაში დაცემული, რომ ევა შეიპყრო ვნების ვირუსმა. Ანუ ვნების წინააღმდეგ ევა ვერაფერს ვერ ახერხებდა. Da, ამიტომ მერე ადამის აცდუნა და მერე ისევ ადამს რო არ სურდა ევა, მხოლოდ რაღაც ერთ თვეში ერთხელ გაახსენებოდა ხოლმე და მერე ისევ და ისევ მაგიურ სამყაროში ევა მოძებნა ის, რომ აი რეპტილოიდებს რო ეძახიან, მაგათგან მიიღო რჩევა, რომ აჭამე ხორცი ადამს და მოუნდები უფრო ხშირად და მართლაც ესე გააკეთა. ევამ აჭამა ადამს ხორცი ხშირად და ადამი უფრო და უფრო ეცემოდა. ანუ მე მაგალითად ევას ვუყურებ როგორც ძალიან თანაგრძნობით, როგორ იცი, რომ თვითონ თავისი ბრალი არ იყო ეს. Პირველი ის, რომ ძალიან გულუბრყვილო ევა, ანუ გულუბრყვილო ადამიანი იყო, პიროვნება გულუბრყვილო, რომელიც შეცდა და შემდეგ აი ამ შეცდომის ნიადაგზე მან ვეღარ მოერია თავის თავს, თავის ვნებებს ვეღარ მოერია და ამიტომ მერე სხვაც აცდუნა, ანუ მისი თანამოაზრეც. მაგრამ მე რას ვამბობ, იცი, რომ ადამი, ნახე, ადამიც ვერ შველის ევას და ადამი კი მართავს თავის, როგორ გითხრა, თავის უნებებს მართავს ადამი, მაგრამ არ ალბათ ევას უთანაგრძნობს. ადამმა ვერ გადაარჩინა ევა, ერთი სიტყვით რა. ადამმა ვერ შეძლო ევას გადარჩენა და ამიტომ ადამიც დავიდა ევას დონეზე. ამიტომ ადამი რატო შეუშვა სამოთხეში, იცი? ადამმა ეს ევას გამო გააკეთა. Da, როდესაც შენ არა მხოლოდ შენი თავისთვის აკეთებ, არამედ სხვისთვის, ეს უფრო მეტად გეპატიება, ვიდრე შენ მხოლოდ შენი თავისთვის აკეთებდე და ეცემოდე. ანუ ხვდებით აქ, ადამა კიდევ რაღაც შემთხვევაში თავი გაწირა ევასთვის რა, ესე გამოდის. ხო, და თავგანწირვაში უფრო ჩაეთვალა ადამს, ვიდრე იმაში, რომ აი შენ სიტყვაზე წახვედი და აი როგორც იმ 200 დაცემული ანგელოზი, რომ ღმერთი ვერ გაიგებსო რა და ეს მოდიო ჩვენ ქალები ადამიანის ასულები შევაცდინოთო. საქმე რაშია, იცით, მეგობრებო, რომ აი სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ ხვდებით, რომ დედამიწაზე, როდესაც ეს 200 ანგელოზი დადგება და მოითათმირებს, რომ იქ ღმერთამდე სად მივაო კაცო, იქ ხმაო,
ჩვენ მოდი ადამიანების ქალ ასულებთან დავიწყოთო რაღაცაო რა და შევირთოთ ცოლათა. ესე იგი წარმოგიდგენია თქვენ რას ნიშნავს ეს რომ ღმერთი დედამიწაზე ხანდახან თუ გადმოიხედება ხოლმე. Და მაშინ გადმოიხედა ღმერთმა დედამიწაზე, როდესაც ადამიანების მოთქმა გაიგო, უკვე აღარ შეეძლოთ ეს გოლიათები რომ ჭამდნენ უკვე ადამიანურ კაცობრიობას. Sisclis urada tirili iqo da im mashin miagtsia gmertamde khma adamianebise tore manamde gmerti dedamitsas ar anu ki vichit rom gmerti qvelaphershia magram es arnishnos imas rom gmerti giketebs ak qvelaphers shen daga adami daatsesa ak dedamitsis martvelat magram angelozebi daatsesa metvalqurat ხდებით რა შეასაქმე? Anu, ჩვენ რო ეს გამონათქვამი რო არის და ხელი განძრიაო, ღმერთო მიშველაო და ხელი განძრიე და გშველებაო, ეს ტყუილად არ არის ეს გამონათქვამი. Იმიტომ რომ ღმერთი ყოველთვის აქ არ არის. Იმიტომ რომ შენ ხარ პასუხისმგებელი ყველა შენ საქმეზე რა ერთი სიტყვით. Tu iesom Eva da Adami samotxeshi aiqana rogor ikneba daferplili. Ara me amas vijaghi soret. Iesom aiqana Adami da misi qela martali shvili samotxeshio. Ese tseria da Evaze saubari ar aris saertot. Eva vobshe sad aris. Imitoro kitkva gamishda ratu ar saubroben Evaze. Mere zogierti itqis rom ai khalebzeo ariqo me ari tserebodao khalebzeo da. Egri ar aris ra tu ki Adami da Eva chveni როგორც ესეთი დედა და мама არის, ბებია და ბაბუა წარმომქმნელები არიან, მაშინ ევაზეც უნდა ეწეროს რომ ევაც შეიყვანა, მაგრამ რადგან არ წერია ევაზე, ევა შეიყვანა სამოთხეში, მაშინ მე კითხვა გამიშა, რატო მაშინ სად არის ევა? რატო არ წერენ ევაზე? Თუ მანამდე წერენ ევაზე, მე რატო აღარ დაწერეს ევაზე, ხდები? მაშინ არც მაშინ დაეწერათ რომ ევა შეუქმნა საერთოდ ადამს ღმერთმა. Tu ევაზე მაშინ დაწერეს რომ შეუქმნა 64-ში როცა შევიდა ევაზე რატო არ წერია თქვა ხო? ხო ესეთი კითხვებია რა. Მოკლედ ძალიან ხარ გამიგრძელდა მეგობრებო საუბარი. თქვენი მოსაზრებები ჩემთვის მნიშვნელოვანია და როგორ არის იცი თქვენმა მოსაზრებამ შეიძლება შეცვალოს ჩემი მოსაზრება. Რაღაც შემთხვევაში თუ მე ვიგრძენი რომ თქვენი მოსაზრება ჩემს მოსაზრებაზე უფრო ჭეშმარიტია შეგრძნების დონეზე. ხვდებით? Ამიტომ ნუ შეგეშინდება თქვენი მოსაზრების დაწერის, იმიტომ რომ როგორ გითხრათ, სული, აი საერთო სულს ვიზახი მე, იმიტომ რომ სული საერთოა და ჩვენ ყველა აი ამ საერთო სულის ნაწილები ვართ რა. ჩვენ ვართ ყველა ერთი, რო იცოდეთ და უბრალოდ გაფანტული ვართ, აი ერთი ტყუია რო გაფანტო, ხო? აი ესე გაფანტულები ვართ და ისევე უნდა შევიკრათ ერთად. Ანუ ჩვენ ერთად შეკრა იმას ნიშნავს, რომ ჩვენ აზრობრივად ერთმანეთს დაუკავშირდეთ, გავუაზროთ ერთმანეთს, გავუზიაროთ ერთმანეთს აზრები, გრძნობები, რა ვიცი, ყველაფერი წარმოდგენები. Და შევერთდეთ, გავერთიანდეთ ისევ რაღაცა ჭრილში რა და ეს იქნება ჩვენთვის გაერთიანება. Თუ ევა დაფერფლეს, ესე იგი არ ყოფილა ღმერთის სამართლიანი. დაეფერფლა მაშინ ვინ ევა აცნა ისიც. დაეფერფლა. ხო და მაგას ვიძახით ია რომ ღმერთმა როცა შექმნა ის, ხო? აი მაგალითად ღმერთმა შექმნა რაღაცა სისტემა, ხო? როდესაც ღმერთმა შექმნა სისტემა, იქ უკვე აღარ ერევა ღმერთი იმ სისტემას ეუბნება რომ შენ ხარ, შენთვის უნდა იარსებო რა. რასაც იზამ, შენ ჩემი სისტემიდან გამოხვედი, ისურვე გამოსვლა, გაყოფა ისურვე, მე ხო გაგაფრთხილე შენ რომ ამას თუ იზავ, ესე იგი გამომეყოფი. Შენ თუ ისურვე ჩემგან გამოყოფა, მაშინ შენ თავს უკვე შენ მოუარეო, ხდები? ამას ამბობს ღმერთი და ამ შემთხვევაში სამართლიანი არის, იმიტომ რომ ნუ იმან წინასწარ გაგაფრთხილა და შენ თვითონ გადაწყვიტე რომ გამოყოფილიყავი რა იმ სისტემას და თუ შენ თვითონ გადაწყვიტე, მაშინ სულ მაისიც უნდა მოიაზროს რომ ღმერთს ისევ რომ დაუკავშირდეს, ისევ რომ შეუერთდეს, რა უნდა გააკეთოს იმისთვის, ხო? აი ეგ არის, ყველაფერი ეგ არის, რომ შენ როგორც გამოიყავი, ისე უნდა შეუერთდე.
მაგაზე ფიქრობს, სულმა აი მაგაზე უნდა იფიქროს. საერთო სულმა. ხო. ამიტომ როგორ გითხრა, აი როგორც ადამი შეიყვანა ქრისტემ 64-ში, იმიტომ რომ ადამს ჩაეთვალა ის რომ თქვათ ევას გამო გაწირა თავი და არ დატოვა მარტო ევა. Mas upro gauadulda 64-ში შესვლა, იმიტომ რომ სიმართლეთ ჩაეთვალა ეს მას. Როგორც მის ყველა მართალ შვილს. Uf, დავიძაბე, დამეღალა გონება. Იმდენი მილაპარაკე, მეგობრებო, აბა მაინტერესებს თქვენი აზრი, ძალიან მაინტერესებს და გელოდებით. Ეხა გემშვიდობებით, ბედნიერ დღეს გისურვებთ და მიხარია რომ არსებობთ, იმიტომ რომ თქვენს გარეშე ჩემთვის ნაკლებად სასიხარულო იქნებოდა ჩემი ცხოვრება.